საზოგადოება და ბანკები მთავრობას 2021 წლის ბიუჯეტის კორექტირების რეკომენდაციით მიმართავს. საზოგადოება და ბანკებმა მაკროეკონომიკური პროგნოზები და ბიუჯეტის პარამეტრები მიმოიხილა 31 მარტს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა. ეკონომიკური მაჩვენებლის თებერვლის მონაცემები გამოაქვეყნა, სადაც აღნიშნულია, რომ თებერვლის ეკონომიკური ზრდა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით -5.1%-ია. ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ აღნიშნული მაჩვენებელი იანვრის თვეში უფრო დრამატული იყო -11.5%, მშპ-ს მიმდინარე დინამიკა კი საფუძვლიან საჩენს წინა წლის ბოლოს ბიუჯეტ ჩადებულ მშპ-ს საპროგნოზო მაჩვენებელთან დაკავშირებით. როგორც დოკუმენტშია მოცემული, 2021 წლის ეკონომიკური ზრდის საპროგნოზო მაჩვენებელი 4.3%-ია. რა რისკებს ხედავს ორგანიზაცია და რას მოიცავს რეკომენდაციები? გიორგი კეპულაძე, საზოგადოება და ბანკების გამგეობის თავმჯდომარე გვერდება პირდაპირ ეთერში. გიორგი, დიმამშვიდობის, მოგესალმებით. დიმამშვიდობის, ეკა. მადლობა სტუმრობისთვის, შენი დროისთვის. პირველ რიგში კორექტირების ნაწილს შევთქვათ, რა რისკებს ხედავთ თქვენ, სად მოუწევს მთავრობას და რატომ არის საჭირო ბიუჯეტის კორექტირება? Ну, потому что 4.3% мართლაც ამ გამოსახედიდან ცოტა არ იყოს ოპტიმისტური, ძალიან ოპტიმისტური პროგნოზი. ხო, სამწუხაროდ. სამწუხაროდ ჩვენ წინა წელთან შედარებითაც ვერ გვექნება მაღალი ეკონომიკური ზრდა, როგორც ჩანს 4.3%-ზე დაიგეგმა ბიუჯეტი, მაგრამ ძალიან დიდი ეჭვია, რომ ამ შესრულება გაჭირდება, იმიტომ რომ მათემატიკურადაც რო დავთვალოთ, ყველა დარჩენილ თვეში ამ მინუსების შემდეგ ჩვენ გვჭირდება სადღაც 15-17%-ამდე ზრდა საშუალო. მარტის ხო, მაჩორის? ხო, მარტი ჯერ არ ვიცით, მაგრამ ხო, რაც სამწუხაროდ წარმოუდგენელია, მიუხედავად რომ შეშან თქვა აპრილი და მაისი განსაკუთრებით ძიმე თვეები იყო და მინუსი და იმასთან შედარებით პლუსის დაწერა შეიძლება ადვილია, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ბევრი ეჭვი ჩდება და ეს ჩანს უკვე პროგნოზებშიც, მათ შორის ეროვნული ბანკის პროგნოზებში, ალტერნატიულ სცენარში იქ წერია 1% ეკონომიკური და ანუ 1-სა და 4-ს შორის რაღაც საშუალოც რო ავიღოთ, ყოველ შემთხვევაში ბიუჯეტის შესრულების ხრი შეიძლება გაჩნდეს პრობლემა. ჩვენ ძალიან კარგად ხვდებით, რომ თუ არ გვაქვს ის დაგეგმილი ზრდა, შესაბამისად გადასახადიდაც შედის იმდენი ბიუჯეტში. თუ შემოსულობა გაკლდება, ესე იგი ხარჯვით ნაწილს ან უნდა დააკლო, ან უნდა გაზარდო დეფიციტი. დეფიციტი ისედაც 7.5%-ია. ჩვენი ბიუჯეტის რაც საკმაოდ მაღალი რიცხვია და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ რაღაცნაირად უნდა ვიფიქროთ უკვე ხარჯების ლარზე დაწოლა ზრდის თუ არა მითუმეტეს ამხელა დეფიციტი და თუ ხარჯები არ დაკორექტირდება. ხო, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ზრდის ლარზე ზეწოლას, ფისკალურ პრობლემებს ცალკე იწვევს, საგარეო ვალის ზრდას გამოიწვევს, თუ ჩვენ კიდევ უფრო მეტად გავზრდით დეფიციტს და არ შევამცირებთ ხარჯებს. ამიტომ ხარჯების შემცირებაზე ახლავე უნდა დაიწყოს ფიქრი მთავრობამ და მათ შორის ის ხარჯები, რომელიც პირდაპირ მასთან არის, სამთავრობო ხარჯი, რასაც ქვია, რომელიც გამოუთავისუფლებს, ვთქვათ, ბიზნესს კიდევ უფრო მეტ თავისუფლებას მისცემს, რომ უფრო მეტი ფული დარჩება ბიზნეს. ამაზე ზოგადად სუსაუბრებთ ხოლმე, ხო, ჩვენ რომ ბიუჯეტის დეფიციტი ნაკლები იყოს, რომ თავრობის ხარჯი ნაკლები იყოს, მაგრამ წელს თან აშკარად დადგა, იმიტომ რომ ის პროგნოზი, რაც იყო გაკეთებული იმ მაკროეკონომიკური პარამეტრების გადახედვით, რაც დღეს გვაქვს და რა მოცემულობაც გვაქვს, საკმაოდ საეჭვო რომ ჩვენ გქონდეს 4%-იანი ზრდა. ამ ფონზე ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ისედაც აქტუალურია ეს საკითხი, მაგრამ მონეტარული და ფისკალური პოლიტიკა, რომ თავრობამ ეროვნულმა ბანკმა მაქსიმალურად ასე თქვა დაახლოებულად უნდა იმოძრაო ნაბიჯები გადადგან შეთანხმებულად. ანუ ეს პროცესი თუ ჩანს შენი შეფასებით, ანუ რამდენად თანმიმდევრულია ამ შემთხვევაში ამ მთავრობა, ეროვნული ბანკი, როდესაც ფისკალურ და მონეტარულ ასე ვთქვათ პოლიტიკას ეხება საქმე? ხო, ინსტიტუციონალურად პრინციპში დაპირისპირებულია, ხო, ეროვნული ბანკი მონეტარულ პოლიტიკას განაგებს, ფისკალურ პოლიტიკას ფინანსთა სამინისტროს მთავრობა და ეროვნული ბანკი ცდილობს, რომ იზრუნოს ვთქვათ იმაზე, რომ ბევრი ფულის ვთქვათ ფულის მასას ამნიშვნელოვნად არ გაიზარდოს და მონეტარული აგრეგატები ვთქვათ შეზღუდოს ეს, რასაც ახლა აკეთებს პრინციპში ფინანსირების განაკვეთის გაზრდით და მოსალოდნელია, რომ შეიძლება კიდე გაიზარდოს და ხო შემდეგი სხდომა. აპრილის ბოლოს 28 აპრილს არის შემდეგი სხდომა, თუმცა ინფლაციის მაჩვენებელს თუ შევხედავთ, ხედავთ, რომ პრობლემებია. შესაბამისად, ეროვნული ბანკი დღეს დგას ძალიან რთული არჩევანის წინაშე. სამწუხაროდ, მის ხელში ბევრი ბერკეტი არ არის. ერთ-ერთი ბერკეტი არის, რომ შეამციროს ფულის ზრდა, ნაკლები ფული იყოს მოკლედ რომ ვთქვათ ეკონომიკაში, რასაც აკეთებს სწორედ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებით, იმისთვის, რომ ფასების სტაბილურობა შეინარჩუნოს. ამ მაღალი ინფლაციის პირობებში დიდი არჩევანი სამწუხაროდ არ არის. ეს, რა თქმა უნდა, დააწება ეკონომიკურ ზრდას, რა თქმა უნდა, დააწება სესხების პროცენტებს ლარში და გაიზრდება ისინი, თუმცა ფასების ზრდამ შეიძლება უფრო მეტად დაგვაზიანოს. ანუ ახლა დღეს არის არჩევანი, რა უფრო დაგვაზიანებს ჩვენ ფასების ზრდა თუ სესხებზე საპროცენტო განაკვეთების ზრდა. და სწორედ ამ არჩევნის წინაშე დგას ეროვნული ბანკი და მე ვფიქრობ, რომ ის, რა თქმა უნდა, მისი ფუნქციაც არის იმას აერჩევს. კრიტიკა რაც ისმის, მათ შორის ბიზნეს
ბიზნესმენების ხრიდან ალბათ წაგიკითხავს მოგისმენია ხო ბოლო პერიოდში რომ ეროვნული ბანკი უნდა მეტი ინტერვენცია გააკეთოს ლარის კურსზე უნდა იზრუნოს და ამ შემდეგ ანუ აიზიარებ ამ ნაწილს იმიტომ რომ თქვა ეროვნულ ბანკს აქვს ამაზე საკუთარი პასუხი რომ არ შეიძლება რომ ფუნდამენტური ფაქტორები იყოს იმ მდგომარეობაში რასაც დღეს არის და ლარზე ინტერვენცია მოახდინოს ლეგალურად ხო რა თქმა უნდა ინტერვენციები არ არის გამოსავალი ბიზნესმენების ის ნაწილი რომელიც ძირითადად ეროვნულ ბანკს ახსენებს თავის გამოსვლებში ეჭვმა აქვს რომ მთავრობას ვერ ახსენებს ან ეშინიათ ან არ უნდათ ურთიერთობის გაფუჭება რადგან მთავრობას გაცილებით მეტი ბერკეტი აქვს რომ ზიანი მიაყენოს კონკრეტულ ბიზნესს მათ შორის ხვილ ბიზნესს ვიდრე ეროვნულ ბანკს და რაღაც დაბალი ღობე გონიეთ ხშირად შეიძლება ეროვნული ბანკი მე ეროვნული ბანკის დამცველად არ გამოდგები და ხშირად ვაკრიტიკებ მაგრამ ის ბიზნესმენები რომლებიც უფრო ეროვნული ბანკის ინტერვენციებზე აკეთებენ აქცენტს ჩემი აზრით ეკონომიკური ან ეკონომიკური განათლების ნაკლებობას უჩივიან ან უბრალოდ ხშირ შემთხვევაში რაღაც განტევების ვაცად უნდათ ეროვნული ბანკის გამოჩენა ჩვენ ეს გვახსოვს ლარის პირველი გაუფასურება რომ დაიწყო მაშინაც იყო ინტერვენციებზე და ეს რაღაცა სცენარი მეორდება და მათი სიტყვები არასდროს არ მართლდება ძალიან კარგად იციან მათ რომ ეროვნული ბანკი მხოლოდ საავტო ინტერვენციებით ვერ დაიჭერს ლარის კურსს და ვერც ქვეყნის ეკონომიკას ვერ გამოაწონებს ლარის კურსი თუ აწუხებთ ისრუნონ იმაზე რომ უფრო მეტი ფული შემოვიდეს ქვეყანაში და ამისთვის სისტემური ნაბიჯების გადადგმის უფლებამოსილება აქვს მხოლოდ ხელისუფლებას და მათ შორის რა თქმა უნდა მთავრობას ფინანსთა სამინისტროს და ეკონომიკის სამინისტროს და არა ეროვნულ ბანკს. მადლობა გიორგი კეპულაძეს მისი დროისთვის საზოგადოება და ბანკების გამგეობის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი.